მთელი ცხოვრება მზრდინენ ესე, რომ შენი ნიშნა არ დაიმსახურო, შენ ნიშნა არ მიიღო. და როდესაც ხვდები ისეთ ფაქტებს, როცა ჩემ ხელა ადამიანი ხო 50 წლის ხვდები ორ წელიწადში ხო, ჩემზე უფროსიც ყოფილა შემთხვევა, რომ რაღაცა გაკრული იყო სიგარეტს ნუ მოწევთ და ამან ამოიღო და მე მეგონა ვერ დაინახა და წერია მეთქი, რო გეტყვიან ჩავაქროფო. ხო ხვდებით და ხო ხვდებით და ანუ რას ქვია რომ მეტყვიან ვიღაცას როგორ შეიძლება იქ შენიშვნა მივაცემინო ეხლა ამ ხელა კაცმა რომ აი რა ვიცი მიწა გამისკდეს მირჩევნია ანუ ხო და აი ეს მინდა რომ ჩავდო აუცილებლად რა, რომ ეს თვითონ შიგნით ქონდეს შინაგანად ამას გარეგანად მერე უკვე ძალიან რთული იქნება ალბათ რა, დასრულ ასაკში ამის შეძენა. თუმცა ალბათ გვიანი არასდროს არ არის რა თქმა უნდა, მაგრამ რთული იქნება ალბათ უფრო. ვიდრე ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემ მოვალეობა ვთვლი მშობელი ვარ და მე უნდა ჩავდო ეს, უნდა ვეცადო ყველა ვარიანტში, რომ რაც სწორად მიმაჩნია, ის ადამიანური და მორალური თვალსაზრისით ის ჩავდო ბავშვებში რა. არა მარტო მათში, მათ მეგობრებშიც რა თქმა უნდა.